ქედის მუნიციპალიტეტის სოფელ უჩხიჩი 12 ოჯახი მეწყერ საშიშ ზონაში ცხოვრობს. გეოლოგების დასკვნით მათი სასწრაფო გასახლებაა საჭირო. მოსახლეობამ პრობლემის მოგვარების თხოვნით ადგილობრივ ხელისუფლებას არაერთხელ მიმართა, თუმცა უშედეგოდ. ქედის მუნიციპალიტეტის სოფელ უჩხიჩის მოსახლეობა მძიმე პირობებში ცხოვრობს. მეწყერის ჩამოწოლის საშიშროება ამინდის გაუარესებისას აქ მუდმივად არსებობს. ახმედ ჟოჟაძი საცხოვრებელი სახლიდან 30 მეტრში მიწის მრავლობითი ეროზია შეინიშნება. ხოვთ ეს სოფლის ხალხი. მე დანარჩენი არ მიჭის, არ მეცხოვრება, საკარმიდამოს ვერ თქვი, არ დემეყნება ოჯახში, სახლი მაქვს, მიწა მაქვს და ბუნებამ ასე მოგვიქციეს ჩვენი ცხოვრება. და თუ რაღაცა გვეშველება, ეს საქმე გავიგოთ. პრობლემის გასაცნობად მოსახლეობას რამდენიმე თვის წინ ტოლილთა და განსახლების ყოფილი მინისტრი კობა სუბელიანი სტუმრობდა. მან უჩხიჩის მცხოვრებლებს დახმარება აღუთქვა და წალკაში ჩასახლებას დაპირდა, თუმცა მსგავს შეთავაზებაზე მოსახლეობა უარს აცხადებს. მან მხოლოდ წალკა შეგვთავაზა, სხვა დანარჩენი არაფერი არ შეუთავაზებია. მიუმართე ჩვენს ხელისუფლებას, რომ დამხმარებოდნენ იმთიმე, არანაირი დახმარება არ მაქვს. ეს სოციალურად დაუცველი დახმარება, რომ ვითხოვე, ორჯერ შემამოწმეს, ორჯერვე ისეთი მაღალი ქულა მომცეს, რომ პოლისიც არ გეკუთნიშო. ქედის მუნიციპალიტეტის გამგებლის განცხადებით, პრობლემაზე მუშაობა უკვე მიმდინარეობს და შესაბამისი კომისია მეწყერ საშიშ ზონაში მცხოვრებთა საკითხით ერთ თვეში დაინტერესდება. ახლა მიმდინარეობს მშენებლობა, რემონტი უფრო სწორად ამ სოციალური სახლის დაახლოებით 50-მდე ბინა იქნება და ყველა აბსოლუტურად გადაეცემა სტიქიის დაზარალებულ ოჯახებს და დაახლოებით სადღაც ჩვენ ერთი თვის შუალედში ალბათ დავიწყებთ აი ამ ოჯახების შესწავლას. ძიმე პირობების გამო მოსახლეობის დიდმა ნაწილმა სოფელი დატოვა. ნაწილი ქირით გადავიდა, ნაწილი კი ნათესავებთან ცხოვრობს. სოფელში დარჩენილები კი გაწვიმებისას სახლიდან მოშორებით ბეღელს აფარებენ თავს.